Pirul lucru mi-a dat gîtrat rom zâlen guicharia, să cartoloșit cu un istum roba guicharia. Șesat zlebluvar studiași da gîsuat, kit xebi formula stuiș, cu un istudi stuiș drobi stuiș. Patevia mă usminos adamens rom nesat aramarto șeudzlia moulenebs. Cans xebuli cu trici cehedos aramet vazer tul situație pșitski opnis gambe daoba rom est quasic sadat zâlen sășișie. Răcea cheltuit cu un tipilici stumurăbaș, cu un vicitrom literaturului saga moda, gegmili s-a dat cu un maciuris cartofi, bismenel, bismogismenen. Simul la gîtrat argame urit schaudirom, șeizle voda s-a zgroidat nu când gai brune bine, tram de între cu un coacșam scuaro precedente biro de s-a putiniz regimis moțiunea agum de gebi arșe moșus a cartofișit. Cu un condat tuara, raimim zgausi e cuide moludini, rogușem hodit să zvors. Опасения были, не могу назвать это ожиданием. Шишим конда. Молодин Свердаварк Меврадган Беури Чеминацноби да Мегобари Аршема Ушве Сакартолош. Субъектурад Мимачния Ромес, Мачори Сакартолос Проблема. Родисац Исет Адамияне Псрогорицарис, Мития Алешковши Арушве Бенкуеганеши. Ეს არამხოლოდ მასზე იყო დარტყმა. Მგონია რომ ქართულ მხარესაც დაფიქრება სჭირდება ამ თემაზე. Თუმცა ვერ ვხედავ აქ საჭიროებას რჩევები მივცემათ. Მე არ გამოურიცხავდი ამ ვარიანტს. Საბედნიეროდ, ხანმოკლე შემოწმების შემდეგ თბილისში სტუმრობისთვის არავითარი ცოდვა არ აღმოაჩნდა. Როგორც იცით, ამ თვალსაზრისით საკმაოდ დიდი რაოდენობა არის რუსეთის მოქალაქეების, რომლებიც საქართველოში შემოვიდნენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში. Ამ მოქალაქეების ნაკაცს განსხვავებული წინაპირობა ჰქონდა რუსეთის დატოვების, შეიძლება გაგიგიათ კიდეც, რომ ისინი ერთმანეთს თებერვლელებს და სექტემბრელებს ეძახიან, გარკვეული დისკუსია და კამათიც კი მიდის მათ შორის. Თქვენ არსებობს ასევე გამოითქმება გარკვეული კრიტიკული მოსაზრებები მათ მიმართებაში, რომ ეს ადამიანები გამორბიან საკუთარი შიშის გამო და არა პასუხისმგებლობის გრძნობის გამო იმისთვის, რაც ხდება რუსეთში. Თქვენ როგორ დაახასიათებდით ამ ადამიანებს, ანუ მათ, რომლებიც დღეს უკვე საკმაოდ მრავლად არიან საქართველოში? Და თქვენი აზრით, ქართულ საზოგადოებას როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს მათამდე? Ორი სიტყვით თუ აღვწერთ მათ, ეს იქნება. განსხვავებული ადამიანები, მათ შორის არიან რეჟიმის მკვეთრი კრიტიკოსები, არიან ისინი, ვინც ჩემთან ერთად გადიოდნენ საპროტესტო აქციაზე და არასდროს მიუციათ ხმა პუტინისთვის. Მობილიზაცია გახდა მათთვის ბოლო წვეთი. Არიან ისინიც, ვინც უბრალოდ საკუთარი სიცოცხლის გადაცარჩენა ჩამოვიდა. Მათ არ უნდათ სიკვდილი. Არიან ისინიც, ვისაც არ უნდა, რომ სხვა მოკლას. Ამაში განსხვავებას ვხედავ. Ერთ-ერთი ცოდვა, რომელიც მათ შორის ჟურნალისტებს გვახასიათებს, არის ის, რომ ჩვენ ხშირად განვა ზოგადებთ. Ამ ადამიანების მიმართ ეს ძალიან რთულია, ისინი განსხვავებულები არიან. Უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემი დამოკიდებულება გამაჩნია ამ ადამიანების მიმართ, ვიტყვი, რომ ვერაფერს ვხედავთ ცუც იმაში, როდესაც ადამიანი გაურბის ტირანიას. Კარგად არის ნათქვამი, როდესაც ჩვენს მძებლებს ვაყვედრით იმას, რომ ისინი საკმაოდ გამბედავები არ არიან. ჩვენ მოძალადეების მხარეს ვართ. ეს სწორი მოსაზრებაა. ყველა ჩვენ თაგანი რუსეთის, ასე თუ ისე პუტინის მძებლები ვართ. Pana Victor, cu un guvern accent, Putin ne regord sababit de mizezit im ubedurebis, romlis mskhverpli dges aris Ukraina, tslebis cin ara ertkhel iqo Sakartvelo. Am xrib me makhsos istoria, romelis tken Sakartveloshi ert-ert bolo stumrobas ukavshirdeba, tu arstvebi es jer kide 2008 tlis omamde iqo, rodesats kartvelebi masobrivat gamoqares, mati deportireba moaxtines satvirtvo tvitprinavebit Rusetidan da tken mashin chamoxvedit Sakartveloshi. Da ეს იყო გამოხატულება გარკვეული გაგებით თანადგომის ქართველებისადმი. Იმ დროიდელ სიტუაციასთან შედარებით, ვითარება როგორ არის ახლა შეცვლილი თქვენის აზრით? Და იმ დროს, რომ თუნდაც რუსულ საზოგადოებაში ბევრი ყოფილიყო ისეთი როგორც თქვენ, მივიდოდა თუ არა იმ წერტილამდე რუსეთი, რომელშიც ახლაა? Ah.
იმ საკმაოდ ტრაგიკულ დღეებს საქართველოსთვის, მე როგორც ბედნიერ პერიოდს ისე ვიხსენებ. Მე გრძნობდი საჭიროებას, რომ უნდა მოვიხადო ბოდიში, ჩემი ჩამოსვლით უნდა ვთქვა, რომ ყველა რუსი არ არის პუტინთან. Მინდოდა მომეხადა ბოდიში. Მე პირველად ჩამოვიყვანე ჩემი შვილი საქართველოში. Მიმაჩნდა, რომ ეს საუკეთესო პერიოდი. Ვერ გადმოვცემ რამდენი სიყვარული და სითბო მივიღე პასუხად რუსეთის მიერ შეურაცხყოფილი ქართველებისგან. Წლები გავიდა და ამ მოგონებას ვინახავ. Ეს იყო უბედნიერესი დღეები. Სამწუხაროა, რომ ბევრი რუსი არ იყენებს ამ შესაძლებლობას მიიღოს სითბო ქართველებისგან. ხშირად ვციტირებს სტანისლავ ეჟელევსკის, პოლონელ გენიუს. Სიზმრები მძინარის პოზიციიდან არის დამოკიდებული. Რა თქმა უნდა, რუსი დევნილების ინტერესები და საქართველოს სახელმწიფოს შესაძლებლობები წინააღმდეგობაში მოდის ერთმანეთთან. Შემიძლია მხოლოდ ვთქვა, რომ ათეულ ადამიანს ვესაუბრე, რომელიც საქართველომ ბოლო თვეებში შეიფარა. Ბევრი მათგანი ჩემი მეგობარია. Გაუცებული მადლიერების გარდა არაფერი მომისმენია მათგან, რადგან ბევრ მათგანს ესმის, რომ რუსები ამგვარ დამოკიდებულებას არ იმსახურებენ. Многие россияне не пользуются такой возможностью получить столько тепла. Ცხადია, პუტინისადმი დამოკიდებულება საქართველოსში მკვეთრად ნეგატიურია და უკრაინის ომს მხოლოდ დამატებითი საბაბი შეგვიძლია მოგვცეს ქართველებს, რომ მისი სისასტიკე და უნდობლობა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. Ეს ომი, რომელიც ახლა უკრაინაში მიმდინარეობს, მათ შორის უპირველესად ღირებულებების და სიმბოლოების ომია. Როგორ შეაფასებდით მოვლენას, რომელსაც ულახლახანს ჰქონდა ადგილი, მხედველობაში მაქვს ქერჩის ხიდის აფეთქება, ამ სტრატეგიული დანიშნულების ინფრასტრუქტურულ ობიექტს ერთის მხრივ, რა მნიშვნელობა აქვს რუსეთისთვის და პირადად პუტინისთვის? ვიტყოდი, რომ ეს უფრო სიმბოლური დარტყმაა, ვიდრე სამხედრო. ყირიმის ხიდი უკვე აღდგენილია, ამბობენ, რომ მოძრაობას აღადგინეს. Არ აქვს მნიშვნელობა, რა დოზით არის ამაში სიმართლე. ომი ნელ-ნელა რუსეთში მოდის. რუსეთის მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც პუტინს უჭერს მხარს, ისინი, რომლებიც ვერც კი წარმოიდგენდნენ, რა ფასი ექნებოდა ამ მხარდაჭერას, მიხვდნენ, რომ ომი ტელევიზორიდან ახლა მათ სავარძლებში ინაცვლებს, რომ მას მოქალაქეს სავარძლიდან ტელევიზორში მიმდინარე ომში ძალით მიათ ყუდრო პარტერიდან მიყავს სისხლიან სცენაზე. Რუსებმა გონებით ვერ გაიგეს, რა ხდება. გულითაც ვერ გაიგეს. სამწუხაროდ ისტორიას ბოლო ინსტრუმენტი დარჩა. ეს ძალიან არ მინდოდა. წლების წინ მე და კიდევ ერთი რამდენიმე ადამიანი ვყვიროდით, მათ შორის ოსეთში მომხდარ აგრესიაზე. ჩვენ გვინდოდა, რომ რუსებს გონებით გაეგოთ, ლოგიკით, ზნეობით, რომ ასე არ შეიძლებოდა მოქცევა. სამწუხაროდ წარუმატებელი იყო ეს მცდელობა. ამიტომაც პუტინმა მასმედიის უზურპირება მოახდინა, რომ მე არ მქონოდა ჩემს აუდიტორიას და საუბრის შესაძლებლობა. Რაც შეეხება 2008 წელს, რუსეთის აგრესიამ გაიძულა გაგვეხსენებინა და ახლიდან შეგვეხედა ამ ომისთვის. ეს იყო წელი, როდესაც პუტინის შეჩერება იყო შესაძლებელი. ეს იყო წელი, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობა უფრო კაფიო უნდა ყოფილიყო. ეს იყო მიუნხენის გამოსვლიდან ერთი წლის შემდეგ. მაშინ პუტინმა გასაგებიენი თქვა, მათ შორის გერმანულად, ახსნა თუ რას აპირებდა, რომ დასავლეთი იყო რუსეთის მტერი. მაგრამ ყველა მიფიქრა, რომ ის მხოლოდ ბაქი ბუქობს, უბრალო პიარია, მხოლოდ სიტყვებია. 2008-ში მან გვაჩვენა, რომ ეს არ იყო მხოლოდ სიტყვები. დასავლეთმა ეს აგრესია ჭამა, რეაგირება ვერ მოახდინა. მე მახსოვს რეპლიკები: ეს შიდა საკითხია, ეს რუსეთის იმპერიის გავლენის სფეროა, ვაჭრობას ხომ არ შევწყვეტთ, ელჩებს ხომ არ გამოვიწვევთ, ხომ არ იჩხუბებს ევროპა და ამერიკა რუსეთთან რაღაც მიწის ნაგლეჯის გამო იქ სადღაც რუსეთის გავლენის სფეროში. გამოტოვეს ამ საზღვრების გადალახვა, ბუკვალურად და პოლიტიკურად, მორალურად. კარგი ფორმულა. არ ვიცი სიტყვა გოპნიკს როგორ თარგმნით ქართულად, მაგრამ გოპნიკი მაშინ გახევს საათს, როდესაც მას პირველ სიგარეტს გაუწვდი. იმიტომ რომ შემდეგ მოგთხოვთ მეორეს, შემდეგ ყოფს. ისე არ წავა ყოველჯერზე, როდესაც უკან დაიხევ, ის ერთი ნაბიჯით წინ იქნება. ეს არის მარტივი კრიმინალის ლოგიკა. ისინი მხოლოდ ძალას ცემენ პატივს. ანუ დათმობა აღიქმება როგორც სისუსტე. აგრესია უკრაინაში და ის კოშმარი, რომელიც დღეს ხდება. ჩვენ ათობით და ასობით მსხვერპლს კი არ ვიცით, როგორც ცხინვალში, არამედ ათასობით მოკლულსა და დევნილზეა საუბარი. და ამ კოშმარის კაცობრიობისთვის თავი დანაცილება ევროპას შეეძლო. ოსეთის აგრესიაზე ადეკვატური პასუხი რომ გაეცა. რა არის ის მთავარი განსხვავება? დასავლეთიც კვლავ დასავლეთია, პუტინი იგივე პუტინია, მაგრამ ახლა ჩვენ ხედავთ, რომ დასავლეთი აქტიურად მხარს უჭერს, მონაწილეობს და მეტიც, პუტინი ფაქტობრივად ხელჩამოურთმეველი ლიდერი გახდა, რომლის
politicuri perspectiva, să te cunoști arta și orișurti ertu bepsi, și eu zileu tu cuatru pacto brevat nul istorie. Ră arisis tavari, ahalit suladi, romulmat orietas roatlis, vitare bastan ședere, bici rule da ahalit moțemudu bamokce. Raudenoba harisxshi gadaizarda, Putinma ubralod ver gatval. Ra tkma unda shetsdoma daupshva, an sheatsdines rom Ukraina aris susti da dasavlets simtkitse ar gaachnia. Is miechvia azros rom dasavletis moskidva sheuzria. Ertgvari shrioderizatsia dasavletis. Shesadzlebloba rom ori kubametri gazis natsvlat Germaniis qopil kantslers iqidi, an Avstriis premiers an tvlat parlaments. Ami shesadzlebloba qoveltvis iqo. Es shesadzlebloba Putin shtaagonebda. Mas esmoda rom ga Ciniat zilieri, rogurcii smiecneu da jari, birtuli iar adida imperiis ideologia, romelic adzileu sașualeba srulia da controlos mosahleuba. Da sa uleti mazeguna morgueuli da susti, peberi prezidenti Amerikași, uzarmazari problemebi inglisci. Man gadac cutarom da sa ulec arec leboda, da șesadua es aseț opili gorumara Ukrainis cine agamdegupa. Ruseț ro ramdeni medgeși aero Kievi aradis gamuric hulirom da sa uleti ase itkoda. Ho, ase gamuita, modit molopara kebubis magidas mi uschtet. Sabedini rot ase armuht. Ertma americanma politologma tkva, is rats dges xteba aris Hitleri, romelic 38 წელს შეაჩერეს. 38 წელს ჩააბარეს ჩეხოსლოვაკია, ინგლისმა, საფრანგეთმა, დასავლეთმა, ჩეხოსლოვაკია ჩააბარა და გადაწყვიტა, რომ ჰიტლერის თავიდან მოშორება ასე შეეძლო. Он решил, что Западу будет не до того. Არის თუ არა ეს ის წერტილი, რომელიც უკვე უკან დაბრუნების არანაირ შანს სტატუსკოს აღდგენის არანაირ შანს აღარ აძლევს პუტინს. Პირველ რიგში დასავლეთმა თავისთავში გადალახა თუ არა ეს ბარიერი, არსებობს თუ არა რაიმე პერსპექტივა, რაიმე ტიპის პერსპექტივა მასთან, თუნდაც ნორმალური თუ არა რაღაც ესეთი შედარებით უფრო ფორმალური ურთიერთობების აღდგენის. Tu da sau le tuma hazi gada usu sa bolut putins. Putin-tan sakmes arawin daijers, es upe tskhadia. Putini mteri, Putini pinladenia. Man sakutari tavi da chvens, chven mteli Rusetis da Evropis didi natseli, misi mzevlebi. Magram arawin dajedeba mastan sasaubrot, is pinladenia, an Hitleri 43 წელს. Es upe tskhadia. Amaze Rusetis samkhedro elitas upe atsnoba Zelenskim da dasavletma. Mat utkhres, moitsilet Putini da shemdeg visaubrot. Бен Ладен или он уже Гитлер в 43-м году? Нет, никто не будет уже разговаривать с ним. Эс факторы, фактоброд უკვე სიტუაციის გამოუვალობის, თავად პუტინზე ცხადია მოქმედებს, იმიტომ რომ თქვენ ახსენებთ თავის დროზე ნომერ პირველ ტერორის Бен Ладенს, ყველა მიცის, მათ შორის პუტინმა, როგორ დაამთავრა ცხოვრება Бен Ладенმა. Ნიშნავს თუ არა ეს, რომ პუტინი არის წამსვლელი ბირთული იარაღის გამოყენების ბრძანების გაცემაზე. Მე შეგნებულად ვაზუსტებ, რომ ბირთული იარაღის გამოყენება მხოლოდ მისი ბრძანების გაცემაზეც არ არის დამოკიდებული, თუმცა გასცემს თუ არა პუტინი ტაქტიკური ბირთული იარაღის გამოყენების ბრძანებას. Mas kargad esmis rom es bolu brdzaneba ikneba mis tskhovrebashi, sulali kom ara aris. Unda aghnishnot rom is sakmaud zlieri taktikosi politikosia, magram kargad esmis rogori ikneba pasukhi. Da tsdilobs daashantazhos dasavleti. Iseve rogorc amas saumari mokmedebebis datsqebamde aketebda. Man psoniazia, magram samkhedro tvalsazrisit es bolu zguaria da mas es kargad esmis. Is etsdeba daashantazhos dasavleti mas ar gaachnia moraluri tsinaagmdegoba. Vitareba rtulia elitebis shignit. Ყველა წინააღმდეგობა გარეთ გამოვიდა. ცხადია, რომ ეს ბოლო ფაზაა. არავითარი ჰაველი რუსეთში არ გამოჩდება. ნებისმიერი შემდეგი, ვინც არ უნდა იყოს, ტექნიკური თუ სამხედრო, პუტინის გარემოცვიდან ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ვითარება როგორც ჭადრაკში. სვლა, რომელიც მოჭადრაკისგან არ არის დამოკიდებული, რუსეთს პუტინის შემდეგ ამ პოზიციიდან მოუწევს თამაში. თუ რა თქმა უნდა, გადარჩენა სურს. რუსეთი უნდა დაბრუნდეს ლეგიტიმურ ველში. ამისთვის უნდა შეცვალოს რიტორიკა, დააბრუნოს ტერიტორიები, შეცვალოს იდეოლოგია. Თქვენ ადრე თქვით, რომ პუტინის გარემოცვაში არათუ ჰაველი, არამედ გორბაჩოვიც კი არ არის, ამიტომ მოლოდინი იმის, რომ პუტინზე არანაკლებ რეაქციული შეხედულებების მქონე ადამიანი მოვიდეს მის ადგილას, სამხედრო ან სახელმწიფო გადატრიალების შედეგად უფრო მაღალი ალბათობის არის, ხო, დაახლოებით პატრუშევი ან მისი განწყობების ტიპის მქონე ადამიანი. ამავე დროს თქვენ ამბობთ, რომ რუსეთი ისევე არსებობას უბრალოდ ვეღარ გააგრძელებს. Რა მომავალი აქვს რუსეთს, რადგან თქვენ გეკუთვნით გამონათქვამი, რომ რუსეთი ან ძირეულად შეიცვლება, ან ის უბრალოდ აღარ იარსებებს. Რას გულისხმობთ ამ შეფასების შინაარში?
Mesame varianti ar arsebobs. Tkuen qvela shesazlo scenari aghzeret. Ruseti an sheitsvleba, an rtulad germanuli modelis mikhedvit randomime 10 tsleuli gaiazrebs im katastrofas, romelits 120 tseli gerzeldeboda Germaniis 12 tselisgan ganzkhovebit. Rusetma unda aghiaros rom imperiuli ritorika da me-20 saukune aris eronuli katastrofa da gadaukhvios Evropiske. Germanuli gza aris 30 tsliani damtsirebis zalian mtkivneuli gza. Marshalis Gegman Nürnbergis tribunalis garishe ver ikneba. Ruseti an მოძებნის ძალებს, რომ შეიცვალოს, ან რამდენიმე წელიწადში გაქრება. Აქ არ კიდე ერთი თავისებურება, სტალინი გამარჯვებული სახელმწიფოს ავტორიტარი ტირანი ლიდერი იყო. ომში მარცხის შემთხვევაში პუტინის მოწმულობაში გაცილებით უფრო მძიმე სურათი გვეხატება. Რუსეთში ყოველთვის დიდ პოლიტიკურ იმედს ამყარებენ სამხედრო დამარცხებაზე, რადგან ყოველთვის იწყება რეფორმები. ნიკოლაი პირველი, მეორე, გორბაჩოვი. Სამხედრო წარმატების შემდეგ კი მკაცრდება კონტროლი. ხელისუფალი იღებს უზარმაზარ გავლენას და ებრძვის ოპოზიციას. რუსეთი ან წავა თავისუფლების გზაზე, და იქნება შანსი შეინარჩუნოს საზღვრები, მაგრამ უნდა დააბრუნოს მოპარული, ან გარკვეულ დროში რესპუბლიკებთან ერთად დაკარგავს სხვა ტერიტორიებსაც. Თქვენ ახლა ახსენეთ მოპარული მაჩორის ტერიტორიების დაბრუნებაც. Საქართველოს თვლის და ასე თვლის საერთაშორისო სამართალი, რომ ჩვენი ტერიტორიების 20% რუსეთის ფედერაციას აქვს მიტაცებული და მოპარული. Ამ მოლოდინის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი, ანუ ქართველების უკავშირდება მოვლენების სწორედ ასეთ განვითარებას, რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, მოლაპარაკებების და პოზიტიური დღისესრიგის აქტუალიზაციით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის. Თუმცა ეს თემა სპეკულაციის საგნად იქცა ქვეყნის შიგნით მოქმედი ხელისუფლების მხრიდან, რომელსაც ესეთი საკმაოდ ამბივალენტური პოლიტიკა აქვს მიმდინარე მოვლენებისადმი. 24 თებერვლამდე რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება იყო ივანიშვილის ხელისუფლების საყრდენი ბოძი, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკის მთავარი ხაზი. Ის მიიჩნევდა სამაგალითოდ სომხეთის მრავალწლიან პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში და აკეთებდა ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველოს დაჩქარებული ტემპით ინტეგრაცია დასავლურ ინფრასტრუქტურაში შენელებულიყო, მაგრამ არ გაჩერებულიყო საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ დასავლეთის გავლენა მაინც საკმაოდ დიდი იყო. Რასაც ვერ ვთქვით დღევანდელ სიტუაციაზე, 24 თებერვლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლება კონფრონტაციულ ურთიერთობაშია უკრაინის მებრძოლ ხელისუფლებასთან, არის ძალიან ზედმეტად თავშეკავებული რუსეთის ხელისუფლების შეფასებებში და ბოლო თვეების განმავლობაში გვაქვს მკვეთრად ანტიდასავლური რიტორიკა ხელისუფლების პირველი პირების მხრიდან. Ჩვენი გადაცემის დასასრულს, როგორ ჩანს ეს ყველაფერი საქართველოს საზღვარს გარედან და ზუსტად იმ ისტორიული შესაძლებლობების გათვალისწინებით, რომელიც რუსეთის ნებისმიერი გზით განვითარების ფაზას მოაქვს ამ რეგიონში, რა ტიპის შეცდომებს უშვებს დღევანდელი საქართველო? Მე არ ვარ პოლიტოლოგი, მით უმეტეს კავკასიის საკითხებში, მაგრამ საღიაზრი გკარნახობს და თქვენ სომხეთი როგორც რეალური მოდელი ახსენეთ. Ხედავ რა მდგომარეობაშია სომხეთი, რომელიც რუსეთმა მიატოვა, რომელიც იყო მათი უსაფრთხოების გარანტიო და ეს ფუნქცია არ შეასრულა. არ შეუძლია დღევანდელ რუსეთს ეს გააკეთოს. დარწმუნებული ვარ, რომ ტაქტიკური ფსონი ნაკლებად მნიშვნელოვანია, ვიდრე სტრატეგიული სიზუსტე. მიმაჩნია, რომ რუსეთის იმპერია კვდება და მის წინააღმდეგ ყველას ერთად გაერთიანება არის სტრატეგიული მიზანი. Ვერ მივცემ რჩევებს საქართველოს მთავრობას, მადლობა რომ შემომიშვეს ქვეყანაში, მაგრამ მიმაჩნია რომ სტრატეგიული უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ტაქტიკური. Რაც შეეხება მოპარულის დაბრუნებას, რა თქმა უნდა რუსეთის ისტორია დაიშლება და მაშინ სამხრეთ ოსეთი მოლაპარაკების საგანი გახდება, რომ დაბრუნდეს თამაშის წესები. Ან ისეთი ნგრევის პროცესი დაიწყება, რომ არავის ეცლება ოსეთისთვის. Ფსონს დავდებდი დემოკრატიულ ცვლილებებზე რუსეთში და არა დღევანდელ ტაქტიკურ გამარჯვებაზე. Ბოლო კითხვა პუტინს მიუბრუნდები და თქვენ მათ შორის გამორჩეული ხართ იმით, რომ როგორც ბევრი პოლიტიკური მოვლენა, ასე მოვლენების ავანგარდში მყოფი პოლიტიკური ფიგურების საინტერესოდ ღრმად და ხატოვნად, ზოგჯერ ძალიან სარკასტულად დახასიათებად შეგიძლიათ.
ბუნებრივია პუტინის საქმის კურსში ჩააყენეს გუშინ მისი დაბადების დღის გამთენიას ნაბახუსევზე ქერჩის ხიდის აფეთქების თაობაზე. თქვენი წარმოსახვით როგორი იქნებოდა რეაქცია ვლადიმერ პუტინის? წარმომიდგენია, რამ ხელა ტენდერი ჩატარდა. Არავის სურდა ალბათ ყოფილიყო ის ადამიანი, რომელიც პუტინს ამის შესახებ შეატყობინებდა. Ომამდე პუტინმა შექმნა ფილტრი, რომ ცუდ ინფორმაციას მასთან ვერ შეეღწია. Მას მხოლოდ სასიამოვნო ანგარიშ სუდებდნენ მაგიდაზე. მასზე კარგად იმუშავეს და ცალკე სამყარო შეუქმნეს თავში, როგორც ლენინს. სიცოცხლის ბოლო თვეს სპეციალურად იბეჭდებოდა გაზეთი „პრავდა“ ერთ ეგზემპლარად. Სამხედრო დღის წესრიგმა ეს ვითარება შეცვალა. Რა თქმა უნდა, გააგემინეს ეს ამბავი. Ჩემი აზრით, მან უკეთ გაიაზრა ამოვლენის სიმბოლური დატვირთვა, ვიდრე სამხედრო. მას შეახსენეს, რომ ის ამომს აგებს. ომი რუსეთის ტერიტორიაზე გადადის, რომ მისი გადაწყვეტილება 24 თებერვლის შეჭრის შესახებ არამხოლოდ უზნეო და ამორალური იყო, არამედ ეს იყო შეცდომა. მას რომ შეეძლოს დროის დაბრუნება, ამას იზამდა. თუ რამე კარგს ვიპოვით ამ ყველაფერში, არის ის, რომ დრო დაჩქარდა და რუსეთის ისტორიის ნგრევა უფრო სწრაფი ტემპებით მიმდინარეობს. ისტორია ამას სწრაფად განახორციელებს. მადლობა ინტერვიუსთვის და წარმატებულ გამოსვლას გისურვებთ ქართული აუდიტორიის წინაშეც ლიტერატურულ საღამოს. Спасибо.